ციხის მუნიციპალიტეტის საკრებულოს მუშაობას ვერ შევაფასებ დადებითად. ჩემთვის ყველაზე მნიშვნელოვანია ის, რომ დღესდღეობით საქართველოში დეცენტრალიზაციის პრობლემა დგას და საკრებულოები უბრალოდ ეს არის ორგანო, რომელიც აპრავებს მერის საქმიანობას. შესაბამისად, სანამ ადგილობრივი თვითმმართველობები და საკრებულოები არ იქნებიან დამოუკიდებლები და არ იქნებიან რეალურად გადაწყვეტილების მიმღებები, ძნელია და რთულია იყოს საკრებულოს წევრი ამ სიტუაციაში. მე რო გითხრათ სიმართლე, ნამდვილად ვერ ვერკვევი, ცოტა ნაკლებად ვერევი პოლიტიკის თემაში და რა ვიცი, რა გითხრათ. გასაცხედავრო კეთდება სიამოვნებს და აი მეტი არ ვიცი ახლა. ფულს ყველაღებულობენ, მაგრამ დანაპირები ნაკლებად სულდა, მაგრამ მაინც კარგია. მე არ მემდური მაგალითად. ვიცით ბიუჯეტი როგორ დგება, ან სად მიდის ეს ბიუჯეტი? ხო არ ასოდეს. არც ნეგატიურად და არც დადებითად შევაფასებდი, ასე ვთქვათ, ანუ სტანდარტულად მიმდინარეობს, როგორც ქვეყანაში, საკრებულოები ალბათ ჩვენთანაც ანალოგიურად მუშაობს. საკრებულოები უმრავლესობა ძალიან ერთხმად და ასე ვთქვათ დადებითად აფასებს მთავრობის მუშაობას, ადგილობრივი მთავრობის მუშაობას და შესაბამისად ასე ვთქვათ ყველა იმ ინიციატივას, რომელიც მათ გამოაქვს, პრაქტიკულად უწინააღმდეგოდ, ყველანაირგვარი წინააღმდეგობის გარეშე ეთანხმებიან. რაიმე ახალი ინიციატივები, რომლებიც კვეთრი ინიციატივები, რომელსაც მოსახლეობა და არასამთავრობოები აყენებენ, ჯერჯერობით ესეთი ასე ვთქვათ განუხორციელებელია ჯერჯერობით. ნორმალურად მანამდე ვერ მივედით ეს. კი, კი, როგორ არა, ვიცით, უბრალოდ ვერ გავდივარ, არ ცალია სულაც. გზები შენდება, კეთდება, სუფთავდება. ყურადღებაც არის რაღაც გარკვეული და ალბათ კარგად. ჩვენ პენსიონერი ხალხი ვართ. მოდივარ აქ დაძებიათ, წავალ. არ ვიცით, როგორ მუშაობენ, რა მუშაობენ. მუშაობა ძალიან კარგად, აქ აკეთებენ, ეს სამუშაო მიდის, ტროტუარზე მიდის. იქ ზემო ზომოთაც კიდია გააკეთეს უკვე ყველაფერ აკეთებენ. ალამაზე მე ქალაქსა როგორ გეთრათ დენას? ნორმალურად კარგად მუშაობს. რავი, მე კმაყოფილი ვარ. დასწრებით ეს მე სამუშაო. არა.